მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი პირდაპირ ეთერში. დღის სიახლეებს გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ჩოხატაურში მდებარე გორაბერეჟეულის ტყე პარკმა არდგენის ფესტივალს უმასპინძლა. ფესტივალის მიზანი ხალხური შემოქმედების პოპულარიზაცია. ნახე ჩვენი სიუჟეტი. Festival Artgeni 2012-ის მესამე რეგიონალური ტურის ერთ-ერთი გაჩერება ჩოხატაური გახდათ. გორაბერეჟეულის ტყე პარკმა ერთ დღეში სასიამოვნო ფერადოვნება შეიძინა. ხალხური საკრავების სხვადასხვა ჟღერადობით ახმიანდა და ბევრ სტუმარსაც უმასპინძლა. რამდენიმე ღონისძიება აქ ერთმანეთის პარალელურად განვითარდა. გამოიფინა ხალხური რეწვისა და თექის საკმაოდ საინტერესო ნიმუშები. ფესტივალის ორგანიზატორმა ზაზა კორინთელმა იგივე ზუმბამ გურული ჩურჩხელის ამოღებაში მიიღო მონაწილეობა. ამოდროულად კი მოსულ სტუმრებს სცენიდან ხალხური შემოქმედების ფოლკლორული ნიმუშების მოსმენის საშუალება ჰქონდათ, რომელსაც ძირითადად ადგილობრივი და ასევე ჩამოსული ანსამბლებიც ასრულებდნენ. ფესტივალი გურიის შემდეგ ფოთში გადაინაცვლებს. არდგენი უკვე მეცხრე წელია ტარდება და მის ძირითად მიზანს ქართული ფოლკლორის, ძირძველი ტრადიციების მოძებნა პოპულარიზაცია წარმოადგენს. ჩვენ ვაგზელებთ ჩვენს მოგზაურობას რეგიონებში. დღეს აქ შეიკრიბნენ წარმომადგენლები გურიის სამივე რაიონიდან. ხალხური შემოქმედების, სიტყვიერების, რეწვის ოსტატების და მოცეკვავების და მომღერლების სახით. გვაქვს ძალიან საინტერესო დებიუტიც ასევე. მონაწილეობას იღებს ერთი ახალი გურული ჯგუფი, რომელსაც ჰქვიათ გურული ბიჭები. მათ არდგენის სცენაზე ექნებათ დებიუტი დღეს. და ძალიან გვინდა ისინი დაუპატიჟოთ ფოთში, რეგიონალურ დასკვნით ნაწილზე და ასევე თბილისშიც. შეირჩა რაიონი, რომელიც ვფიქრობ ნამდვილად იმსახურებს იყოს არდგენის მასპინძელი, თავისი ხასიათით, განსაკუთრებული გურული იუმორით, სიმღერისადმი განსაკუთრებული სიყვარული და იმ ხასიათით, იმ გურული ხასიათით, რომელიც დღეს ჩოხატაურში ყველაზე მეტად არის განვითარებული, ცოცხალით შემორჩენილიც და ეს ტრადიცია ღვთისმხალობით ისევ გრძელდება. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო და არის ის, რომ ვართ დღეს არდგენის მასპინძლები და ფიქრობ ყველა ჩოხატაურებისთვის ეს ძალიან საამაყოა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ დღეს აქ დაწყებული ტრადიცია აუცილებლად მომავალშიც გაგრძელდება და ისევ ამ ულამაზეს ადგილას, გურიის ულამაზეს კუთხეში, ულამაზეს რაიონში, ჩოხატაურში მომავალში ისევ იქ გამართება არდგენის რეგიონალური ფესტივალი. პოლიტიკური მოძრაობა ახალი მემარჯვენეები სოფლებში შეხვედრების ციკლს აგრძელებენ. ამჯერად ისინი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭყონაგურას მოსახლეობას შეხვდნენ. შეხვედრა ადგილობრივებთან სოფლის ცენტრში გაიმართა. ახალი მემარჯვენეების ლანჩხუთის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ლევან კავანდაძემ ჭყონაგურელებს საარჩევნო პროგრამა გააცნო. საუბარი იყო სოფლის მეურნეობის განვითარების გზებსა და უმუშევრობის პრობლემებზე. დიდი ნაწილი დაეთმო ქვეყანაში არსებულ ბიზნეს მონოპოლიებს. კავანდაძის თქმით, საწოვისა და ფარმაცევტული ბიზნესების მონოპოლიზაცია საბოლოო ჯამში უარყოფითად ისევ მოსახლეობაზე აისახება. ჩამოსავალი ჩვენ არ გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერი სიძვირესა, თუ გინდა საწვავის ფასები აიღეთ, თუ გინდა სასუქის ფასი ავიღოთ, ძალიან შარშან მივეცი 52 ლარი, ვითომ წელს დაუკლენ 46 ლარი მივეცი. აი ხო უნდა ისინი ამის ფული. ახალი მემარჯვენეები ძალიან ხშირად აწყობენ ზოგადად მონოპოლიის თემას. მონოპოლიას საწვავში, მონოპოლიას ფარმაცევტულ ბაზარში, მონოპოლიას სამედიცინო სფეროში, რაც ზოგადად უმძიმებს და კიდევ უფრო გაუსაძლის უხდის ადამიანებს ყოფას სოფლად, განსაკუთრებით სოფლად. იმიტომ რომ მონოპოლია ქვეყანაში ეს არის ძვირი წამალი. მონოპოლია ქვეყანაში ეს არის ძვირი პროდუქტი. მონოპოლია ქვეყანაში ეს არის ზოგადად ძვირი ცხოვრება. პარტიამ თავისუფალმა საქართველომ დღეს ბრიფინგი გამრიცხველიანების თემასა და მისგან გამომდინარე პრობლემებს მიუძღვნა. პარტია თავისუფალი საქართველოს რეგიონული ლიდერი მინდია გაჭაღმაძე თავდაპირველად საერთო მრიცხველებს და მისგან გამოწვეულ პრობლემებს შეეხო და აღნიშნა, რომ საერთო მრიცხველებში დაფიქსირებული დანახარჯი ხშირად რეალურად მოხმარებული ელექტროენერგიის არაადეკვატური იყო, რის გამოც მოსახლეობას რამდენჯერმე გაზრდილი თანხის გადახდა უწევდა. კერძოდ მათ ყველას ჰქონდათ მრიცხველები, რომლებიც იყო ძველი, მაგრამ შემდეგ ამ კომპანიამ დაუყენა ერთი თლიანი მრიცხველი, სადაც ეს ინდივიდუალური მრიცხველებიდან ისა დანახარჯი
ტარდებოდა ამ თავარ რიცხვებში და ეს არასდროს არ ემთხვეოდა ერთმანეთს. ეს გამოდიოდა ეს ელექტროენერგია იკარგებოდა. Magram sadi kargebo da mosakhloba aghshpothebuli qo. Amjamat soplat mimdinare gamrisqvelianebis protsesi ki rogorc qeçaghmadze magnishna dargoebit mimdinareobs. Rogorc tavisupali sakartvelos regionulman liderma ganatskhada akhali mrisqvelebi gaugebari mizezit arilukeba, rats ečvis sababs knis. Ki gasagebia ro er dgheshi qvelaperi ver gaketeba, magram ეს პროცესი რომელიც დაიწყო მაგალითად კონკრეტულად მერიაში რო დაიწყო და იქ ეხა ახალ მრიცხველია დაყენებული ის დალუქული არ არის. თავისუფალი საქართველოს რეგიონული ორგანიზაცია მოითხოვს რომ შესაბამისი სტრუქტურები კომპანია ენერგოპროჯორჯიას საქმიანობით დაინტერესდნენ და რეაგირება სწრაფად მოახდინონ. ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენ ზემდგომებს ჩვენი გურიის ამ პრობლემის თაობაზე და ალბათ შემდგომში თვითონ თუ თუკი არ ალბათ ჩათვლიან საჭირო თუ ამაზე უფრო სერიოზული ყურადღება მიაქციონ. საბავშვო თეატრმა პეპი ლოტამ ჩარლზ დიკენსის ნაწარმოები ოლივერ ტვისტი გააცოცხლა. ინგლისელი მწერლის ჩარლზ დიკენსის უკვდავი ნოველით ოლივერ ტვისტი პებელოდას ბავშვებმა მრავალ პერსონაჟიან და ემოციებით სავსე სპექტაკლში აქცენტი ბავშვთა უფლებებზე დართულ ცხოვრებაში სწორი გზით სიარულის მნიშვნელობაზე გააკეთეს. შემეცნებითი სახის სპექტაკლი მიუზიკლის ელემენტებით იყო გაფორმებული. მაყურებელს ოლივერის ისტორია მთხრობელმა ბავშვებმა დახვეწილა და განსაკუთრებული ემოციებით გადმოსცეს. ლონდონის ქუჩებში მარტო დარჩენილი ოლივერი, ქურდი ფეჯინი და მისი ბანდა, ოლივერის ბაბუა მისტერ ბრაუნლოუ და სხვა პერსონაჟების როლები ბავშვებმა მსახიობური ოსტატობით მოირგეს და ინგლისის კრიტიკული რეალიზმის ერთი ისტორიით უპატიოსნო ცხოვრების და ბავშვთა უფლებების დარღვევის გადმოცემა შესანიშნავად შეძლეს. სპექტაკლის მუსიკალურ გაფორმებაზე ცირა დოლიძემ, ხოლო დადგმაზე თათული მგელაძემ ისრუნეს. სპექტაკლმა საერთო მოწონება დაიმსახურა. Spektaklidan me vistavlaram bavshis uplebebis dargova ar sheizleba da bavshi unda iqos tavisupali. Me vistavlaram boroti aramas dros ar unda iqo. Bavshis uplebebis dargova ar sheizleba da miqti am qvela spektaklma shemasavla is rom miwige ra bavshis dasvis upleba. ბავშვები ისეთ კარგად გრძნობდნენ თავს და ისე კარგად გაითავისეს ის როლი, რომელიც წარმოდგენილი იყო და გაითამაშეს ყველა მიზანსცენა, რაც ყველაზე მთავარია, მათ ძალიან კარგად დაგვანახეს დიდებს, უფროსებს, თუ როგორები არ უნდა იყვნენ ადამიანები. მართლა გამიჭირდება რომელიმე გმირის გამოყოფა, ყველამ არაჩვეულებრივად დაძლია თავისი როლი და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, ეს არის ადგილი, ქალბატონი თათულის დახმარებით ბავშვები სწავლობენ რა არის ესთეტიკა, რა არის გემოვნება, რა არის თეატრი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მოზარდი თაობისთვის. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზს ჩემი კოლეგა ნათია მუქერია გაგაცნობ. ნათია, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთა. საღამოშვებისა გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ორდღიანი უამინდობის შემდეგ ზაფხულის ხელი დღეები თანდათანობით დაბრუნდება. ხვალისთვის ოზურგეთში დღე იქნება ნაწილობრივ მზიანი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 26 გრადუსზე, ხოლო მინიმალური 17 გრადუსი იკროლებს დასავლეთიდან სამხრეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. ლანჩხუთში, ისევე როგორც ოზურგეთში, დღე იქნება ნაწილობრივ მზიანი. ჰაერის ტემპერატურა გათბება 28 გრადუსამდე, ხოლო მინიმალური იქნება 20 გრადუსი იკროლებს სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. ჩოხატაურში, ისევე როგორც ლანჩხუთში და ოზურგეთში, დღე იქნება ნაწილობრივ მზიანი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 27 გრადუსი, ხოლო მინიმალური 18 გრადუსი იკრულებს დასავლეთიდან ჩრდილოეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. ეს იყო მოკლე მიმოხილვა. სინოპტიკოსები ამინდების გაუმჯობესებას წინასწარმეტყველებენ. აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ რომ თქვენი ჩანთები ჩაალაგოთ და ჩვენს ლამაზ კურორტებს ეწვიოთ. დაგეთანხმები ნათია, ცხელ დღეებში მართლაც კარგია კურორტზე დასვენება. იმედია რამდენიმე დღე ჩვენს მოგვიწევს ქალაქ გარეთ თუ არა გურიის ლამაზე ადგილებზე გასვლა. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დღეს დასრულებულია. ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს პირდაპირ ეთერში. კარგაბრძანდებოდეთ.